გავაგრძელოთ საუბარი ნაშთიანი გაყოფის შესახებ ნატურალურ რიცხვებში და გავაკეთოთ შემდეგი სახის ამოცანა. ვთქვათ, A არის 4-ის, 5-ის, 6-ის ნამრავლს გამოკლებული 7 და რისი ტოლი არის 9-ის 5-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. ანუ რახან აქ 7-იანი არის უარყოფითი რიცხვი, ამიტომ ის ნაშთი ვერ იქნება. აქ და გამომდინარე ჩვენ ეს გამოსახულება უნდა გავამარტივოთ. ასეთნაირად. რახან 5-იანზე გაყოფის შედეგად მიღებული ნაშთი გვაინტერესებს. ამიტომ ჩვენ აი ამ ნამრავლიდან 5-იანი უნდა გამოვყოთ და ის დავწეროთ როგორც 4-იანის და 6-იანის ნამრავლის 5-ზე ნამრავლი. ანუ ეს ჩანაწერი რას ნიშნავს? რომ ჩვენ გვაქვს 4 6 ცალი 5-იანის ჯამი. ამიტომ ეს ასეთნაირად შეგვიძლია გადავწეროთ. 5 დავუმატოთ 5, დავუმატოთ და ასე შემდეგ 5 და სულ გვაქვს 4 6 ცალი 5-იანი. გამოვაკლოთ ამას 7. ანუ ამ ჩანაწერში ამ 5-იანებიდან ჩვენ შეგვიძლია ვისესხოთ 2 5-იანი და ის ცალკე დავუმატოთ ამ ჯამს. ანუ ასე გადავწეროთ 5 დავუმატოთ 5, დავუმატოთ და ასე შემდეგ 5. ანუ აქ გვექნება უკვე 4 6 მინუს 2 5-იანი და 2 5-ის ჯამი დავწეროთ ცალკე. გამოვაკლოთ 7. ამ გამოსახულებაში ჩვენ გვაქვს ესე იგი 4 6 მინუს 2 ცალი 5-იანი და 10 მინუს 7 დამატებული 3. ანუ აქ უკვე 3 დადებითია. ამიტომ თუ ჩვენ 100 გავყოფთ 5-ზე, ანუ ვიცით რომ 5-იანი 100-ში თავსდება 4 ჯერ 6 მინუს 2 ჯერ და პლუს ნაშთი არის 3. შესაბამისად ჩვენი პასუხი არის 3. გავაკეთოთ კიდევ ერთი ანალოგიური, ცოტა უფრო რთული შედარებით. თქვათ, B არის 2 3-ის, 4-ის, 5-ის, 6-ის, 7-ის ნამრავლს გამოკლებული 8. და რისი ტოლია B რიცხვი 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი. ანუ აქ გვაქვს აი ამდენი ცალი 7-იანის ჯამს გამოკლებული 8. ანუ ამ ჩანაწერში იგულისხმება ეს. ანუ გვაქვს 7-ის და ასე შემდეგ 7-იანების ჯამი. აი ამდენი ცალი 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ და 6-ჯერ ამდენი ცალი. ამას გამოკლებული 8. ახლა ამ ჩანაწერიდან ვისესხოთ 2 7-იანი და დავწეროთ ის 2 7-იანი ცალკე შესაგრებად. ანუ გადავწეროთ ასეთი სახით. აქ გვექნება 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ, 6 მინუს 2 ცალი 7-იანი. დამატებული 2 7-იანი აქ ცალკე გამოვწეროთ და გამოვაკლოთ ამას 8-იანი. აქ გვაქვს 2 3-ის, 4-ის, 5-ის, 6 მინუს 2 ცალი 7-იანი და დამატებული 14-ს გამოკლებული 8 არის 6. შესაბამისად ნაშთი არის 6-ის ტოლი. ის არის 7-იანზე ნაკლები დადებითი რიცხვი. შესაბამისად შეიძლება რომ იყოს B-ს 7-ზე გაყოფისას მიღებული ნაშთი.